მას ასევე აგრძელებთ რადიო თავისუფლების დილის საუბრებს ზვიად ქორიძესთან ერთად. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რეგიონული ოფისების ხელმძღვანელი გახლავთ ის ახლა. ბატონო, ზვიად მოგესალმებით. მოგესალმებით, მიესალმები რადიო მსმენელებს და მაყურებლებსაც აუცილებლად მივესალმოთ კი ბატონო კიდევ ერთხელ, რომლებიც გვიყურებენ Facebook-ზე რადიო თავისუფლების დილის საუბრების რადიო მაესტროს Facebook-ის საიტებზე. მე ჩვენს აუდიტორიას უკვე ვუთხარი, რომ აი ხა ამ წუთებში შეიძლება უკვე დაიწყო კიდეც აჭარის ტელევიზიის და რადიოს მრჩეველთა საბჭოს სხდომა, რომლის მიმართაც დიდია ინტერესი იმის გამო, რომ აქ განიხილება უმნიშვნელოვანესი საკითხები, მათ შორის ახალი ხელმძღვანელის ინიციატივა, რომელიც თავიდანვე პირველივე დღიდან მოვიდა ამ ესე ვთქვათ მედია ორგანიზაციაში რეორგანიზაციის თუ რესტრუქტურიზაციის იდეებით და კონკრეტული განწყობით, რომელიც პირველივე დღეს გამოჩნდა, არ იყო ესე ვთქვათ კეთილი განწყობა კონკრეტულად, ამას არ მოსწონდა და არ მოსწონს ალბათ დღესაც როგორც მუშაობს საზოგადოებრივი მაუწყებლის საჭარის ტელევიზია და რადიო. და ჩვენ ბატონო ზვიად ახლა ცოტა ხანში ჩაგორთვება ონლაინ სამსახურის ხელმძღვანელი სოფო ჟღენტი, რომელიც არის ასევე წევრი სულ ცოტა ხნის წინ ჩამოყალიბებული ალტერნატიული პროფკავშირისა, რომელიც შეიქმნა ამ ორგანიზაციაში. ასე გადაწყვიტეს ჟურნალისტებმა, თანამშრომლებმა, როგორც ჩანს, თავიანთი უფლებების დასაცავად ებრძოლათ. მას შემდეგ რაც უკვე არაერთი პრეცედენტი არის, იქნება ეს ვთქვათ ნებით წასვლა, გათავისუფლება, პერსპექტივა გათავისუფლების, რადგან აქ საკადრო საშტატო ცვლილებებზეც არის ლაპარაკი ხელმძღვანელის გეგმაში, როგორც ვიცით. მოდით მოვუსმინოთ ქალბატონ სოფოს ჯერ. დილამშვიდობის ქალბატონ ნინო. მოგესალმებით, ვწუხვა რომ ვიდეო ჩართვა ვერ მოხერხდა და ვერ ხედავენ ჩვენი მაყურებლები, მაგრამ არა უშავს, მოგისმენენ, დარწმუნებული ვარ ინტერესით. დაიწყო თუ არა უკვე სხდომა მრჩეველთა საბჭოსი? დიახ ნინო, აი რამოდენიმე წუთის წინ დაიწყო მრჩეველთა საბჭოს სხდომა და საკმაოდ ბევრი ადამიანია შეკრებილი, როგორც საბჭოს წევრები, დირექცია, ასევე არის დაინტერესებული პირები და არის ალტერნატიული პროფკავშირების წარმომადგენლები, ანუ ის ადამიანები, რომლებიც ფიქრობთ, რომ ეს პროცესები, რომელიც ახლა მიმდინარეობს აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელში, შეიძლება იმსახურებოდეს იმას, რომ არასასურველი ადამიანებისგან მოხდეს მაუწყებლის საინფორმაციო და შემოქმედებითი მიმართულებითაც ადამიანების გათავისუფლება. რა ნიშნით არასასურველი, შეგვიძლია ვთქვათ? უკვე ამ ფიზიკის განმავლობაში რა ჩამოყალიბდა? კი, ალბათ, დიახ, ალბათ უკვე შეგვიძლია ვთქვათ, შესაძლებელია ჩვენმა რადიო მსმენელმა ახლა არის, როდესაც მოკლედ შევეცდები ავხსნა რა პროცესები მიმდინარეობს ბოლო პერიოდში. ჩვენ როცა აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორის ნათია კაპანაძის იმპიჩმენტი მოხდა, მაშინვე დავიწყეთ იმაზე საუბარი, რომ არის საფრთხე სარედაქციო, დიახ, სარედაქციო პოლიტიკის შეცვლის მცდელობის. და მოხდა ისე, რომ ნელ-ნელა ჩვენი ეჭვები რეალური გახდა, ესე ვთქვათ, და მოდი თავიდან მოუყვები რა მოხდა. ნათია კაპანაძის წასვლის შემდეგ ჯერ კიდევ კონკურსი არ იყო გამოცხადებული, როცა მედიაში გაჩნდა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ მაუწყებელში დირექტორად შესაძლებელია მოსულიყო გიორგი კოხრეიძე. ბუნებრივია, როცა არის ასეთი ტიპის ეჭვები და შემდეგ 6 თვის ხავზე ეს ეჭვი მართლდება, ეს ერთ-ერთი მყარი არგუმენტია იფიქრო იმაზე, რომ ეს იყო რაღაც წინასწარ დაგეგმილი მოცემულობა. ამის შემდეგ ხდება ის, რომ გიორგი კოხრეიძის მოსვლის შემდეგ ჩვენ გამოვთქვით შიშები და ძალიან ღიად იყო იმაზე საუბარი, რომ მაუწყებლის საინფორმაციო პოლიტიკა მათთვის არ იყო მოსაწონი და საინტერესო, და ისინი ხშირად საუბრობდნენ იმაზე, რომ არ არის დაბალანსებული, არის რაღაცა პოლიტიკური ინტერესები, თუმცა ღიად არ საუბრობდნენ რომელ პოლიტიკურ პარტიასთან ან რასთან იყო ასოცირებული. თუმცა პარალელურად ჩვენ გვესმოდა ამის პარალელურად ის, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები, თანამდებობის პირები ღიად საუბრობდნენ იმაზე, რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობის საინფორმაციო დღის წესრიგი და ასე შემდეგ. თუმცა უბრალოდ რადიო მსმენელებისთვის მინდა იყოს ხაზგასმით გასაგები ის ამბავი, რომ ბოლო სამი წლის განმავლობაში ყველა საერთაშორისო დასკვნის მიხედვით, აი ესეთ პოლარიზებულ მედია გარემოში, რომელიც საქართველოშია,
არჩევნებზე დაკვირვების და შემდეგ პროცესებზე დაკვირვების შემდეგ ყოველთვის იყო ესეთი ტიპის დასკვნები, რომ ეს არის ხალხსახეთ იყო ხაზგასმული ასეთი პოლიტიკური პარტიის ინტერესის მატარებელი საინფორმაციო პოლიტიკა. ეს ჩვენ ვფიქრობთ ძალიან დიდი მიღწევა იყო სწორედ იმ სტატუსის მქონე. კიდასტურებთ ამ დადებით შეფასებებს. კი, კი, ნამდვილად იყო. დიდი მადლობა და აი სწორედ ეს შეფასებები გვაფიქრებინებს იმას, რომ ეს იყო გამორიცხულია თქვა იმ ეჭვებზე საუბარი, რომ რომელიმე პოლიტიკური პარტიის ინტერესებს ატარებდა მაუწყებელი. თუმცა ამის მიუხედავად აი მაუწყებელში ის დირექტორმაც რამოდენიმეჯერ მინიშნება გააკეთა მისი მოსვლის შემდეგ ამაზე. ასევე საუბრობენ სისტემატურად მართველი პარტიის წარმომადგენლები, თქო ბიძინაევანიშმა პირდაპირ თქო, რომ აი ყოფილი რუსთავი ორის ფილიალია საზოგადოებრივი აჭარის საზოგადოების მაუწყებელი და აი ამ შეტევების პროცესს აი ძალიან გავდა ნარატივი ერთმანეთს მართველი პარტიის და ვთქვათ მაუწყებლის ახალი მენეჯმენტის. თუმცა კიდე ერთი დეტალი ის მნიშვნელოვანი ის არის, რომ გიორგი კოხრეიძე დირექტორი გახდა მას შემდეგ, რაც შეიცვალა აჭარის საზოგადოებრივი მაუწყების მრჩეველთა საბჭოს წევრები, ხუთი წევრი. და ამ ხუთი წევრიდან ვისაც აქვს გადაწყვეტილებს, ანუ სამი ხმა უმრავლესობა დაკომპლექტა ქართული ოცნების კვოტით, ანუ მართველი პარტიის კვოტით. ხოლო ამის შემდეგ გახდა შესაძლებელი, რომ გიორგი კოხრეიძე გამხდარიყო დირექტორი. თუმცა ამის მიღმა ჩვენ მიუხედავად აი ამ მოცემულობებისა თანამშრომლობდით სუბორდინაცია და გვირგოვეობა დღეა ცავობდით იმაზე რა პროცესები მიმდინარეობდა აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელში. მნიშვნელოვანია რომ ეს ეთერებში ხდებოდა, კი, ასევე. კი, ღიად, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა ეს ყოფილიყო დაჩენილი კოშტაბისტება, რომ ჩვენ ვიღაცას ვებძვიდან რაღაც უმიზეზოდ რაღაცა ტიპის ფრონტი გვაქვს გახსნილი ესე ვთქვა. და საბოლოო ჯამში ახლა რა მოცემულობა მივიღეთ? პირველად, როგორც კი მოვიდა ბატონი გიორგი, ჩვენ და გასაკუთრებით მილიონი პრობლემა აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელში, როგორც ტექნიკური თვალსაზრისით, ასევე კადრების მიმართულებით და ასე შემდეგ. თუმცა პირველი ინტერესი, პრიორიტეტი, როგორც აღმოჩნდა ბორდის სამივე წევრისთვის, რომელიც არის მართველი პარტიის კვოტი დაკომპლექტებული და ასევე ბატონ გიორგის აღმოჩნდა საინფორმაციო სამსახური. პირველი, თქვენ იცით, რომ ბევრჯერ იყო ამაზე საუბარი, ნათია ზოიდე, რომელიც მოვალეობას ასრულებდა მის მოსვლამდე მაუწყებელში, დაიწყო მის წინააღმდეგ წარმოებები, დისციპლინარული წარმოება, იყო სისტემატიური დაძაბულობა, იყო ხელშეკრულების შეცვლა, იყო იმაზე ლაპარაკი, რომ უკანონო თქონდა მას და ერეოდა საინფორმაციო პოლიტიკაში და ასე შემდეგ, თუმცა ხელშეკრულების თქონდა მას გაწერილი. პრიდაპი შეაფასა ნათია ზოიძემ ეს როგორც მისი დევნა, იმიტომ რომ ეს ყოველდღიური მძიმე რეჟიმი და ნათია ზოიძემ წავიდა, იმან თქვა რომ იძულებული გახდი წასულიყო იმ მაუწყებლიდან. ამის შემდეგ ვიღებთ რას? ხედავთ, რომ დაანონსდა რეორგანიზაცია და რეორგანიზაციის მიხედვით ხდებოდა ისე, რომ ყველა ის პირი, ვინც საინფორმაციო პოლიტიკაზე არის პასუხისმგებელი და მათ შორის ონლაინ სამსახური, რომელიც აბსოლუტურად დამოუკიდებელი არის მისი შინაარსით სხვა სტრუქტურებიდან, ამ რეორგანიზაციის მიხედვით ყველას კონკურსი უნდა გაევლო თავიდან და ონლაინ სამსახური უნდა გაუქმებულიყო როგორც დამოუკიდებელი ერთეული. აი ეს გეგმა საბედნიეროდ არ გავიდა მაშინაც, ჩვენ თქვით რომ ესეც იყო ერთ-ერთი ნაწილი, რომ ეს არასასრული ადამიანები გათავისუფლებულიყვნენ მაუწყებლიდან, მაგრამ ამ გადაწყვეტილების მისაღებად საჭირო იყო ოთხი ხმა მრჩეველთა საბჭოში და აღმოჩნდა, რომ არა ქართული ოცნების კვოტით დაკომპლექტებული მრჩევლების სამი ხმა არ აღმოჩნდა საკმარისი ამ შვილების შესატანად. ასეც ერთი შეხედვით ეს მარტივია, მივხვდეთ რომ რაღაცა ტიპის კითხვები აქაც არსებობს, ხო? ანუ მეოთხე ხმა რუსე დასჭირდათ, განაცხადება ვერ მიიღეს. და ამის შემდეგ ჩვენ ამას ეძახით უკვე გეგმა B, როცა დირექციამ თქვა რომ არ მინდა რეორგანიზაცია, მე ამას გავაკეთებ ისე. მრჩეველთა საბჭოს გეგმის დამტკიცების გარეშე და მოხდა ესეთი რაღაცა. დაიწყო საინფორმაციო სამსახურის უფროზე დისციპლინარული მოკვლევა. რასაფუძვლით? რასაფუძვლით და ედავებიან ერთი წლის წინ დირექციასთან შეთანხმებით, დირექციის გადაწყვეტილებით გაფორმებულ ხელშეკრულებას NDI-ს. NDI-სთან, რომელმაც 30-იანი გადაცემის მომზადება
დაუკვეთა, მაუწყებლა, სენსარეთემა მომზადდა, თანხები გადანაწილდა, თუმცა დავა არის ტექნიკურად, რატო გაფორმდა ერთ ადამიანზე ხელშეკრულება და მერე ისე გაიცა თანხა და არა ვთქვათ მაუწყებელთან. თუმცა აქვე უნდა გითხრათ, რომ იურისტები ამბობენ, რომ ამ საქმეს აქვს ხანდაზმულობის ვადაც. რამოდენიმეჯერ იყო მრჩეველთა საბჭოზეც განხილული ეს საკითხი და მაშინ არ დადგა გამამტყუნებელი განაჩენი, თუმცა ისევ ამოტიოჭირდა ეხლა დღის წესრიგში. ეხლა მე ისიც მომიდა დისციპლინარული წარმოების დაწყება პირდაპირ, იმას ნიშნავს, რომ დირექტორს საფუძველი აქვს დაუშვას სამსახურიდან ვთქვათ საინფორმაციო უფროსი და ამის პარალელურად უცებ დაიწყო პროცედურა, რომ აღარ ჭირდება მაუწყებელ საინფორმაციო სამსახურის უფროსის პოსტი. რაც იმას ნიშნავს, რომ ერთდროულად დირექტორს შესაძლებლობა აქვს ეხლა, რომ საინფორმაციო უფროსი და მისი მოადგილეც დაუშვას სამსახურიდან. და ჩვენ მივიღეთ ესეთი მოცემულობა, რომ რეორგანიზაცია არ შედგა, მაგრამ საინფორმაციო პოლიტიკის შექმნელი ადამიანები შეიძლება აი დღეს უკვე და ხვალ აღარ იყვნენ იმ რგოლში, რომლებიც ქმნიან ამ პოლიტიკას. ბუნებრივია, ეხა ჩვენ არ ვიქნებით ისეთი მეამიტები, ვიფიქროთ, რომ ეს არის ერთი ჩვეულებრივი ტექნიკური დეტალი, რომელიც მართვის ნაწილში ჭირდება დირექციას. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი საფუძველი იმისი, ვიფიქროთ, რომ სწორედ ამ მართველი რგოლი ესე ვიტყვი, პირდაპირ ვიტყვი, მოსაშორებლად ჭირდება დირექტორს ეს ცვლილებები, რომ შემდეგ უკვე მოიყვანოს ახალი ადამიანები, რომლებიც შეცვლიან, გადატეხას მოახდენენ იმ საინფორმაციო პოლიტიკაში, რაც აღწერილია საზოგადოებრივ მაუწყებელს აქვს. კიდევ ერთხელ განმეორდები, ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბევრჯერ ითქვა, რომ ეს არ იყო საინფორმაციო პოლიტიკა, არ იყო რომელიღაცა პარტიის ან რომელიღაცა ჯგუფის გავლენის ქვეშ. ეს იყო ნამდვილად დამოუკიდებელი კონტენტი. ბუნებრივია, ხარისხზე შეიძლება ვიდაოთ, უფრო მეტი გვინდოდეს, მაგრამ სხვა თემა აბსოლუტურად. ქალბატონო სოფო, ვიცი რომ დარწმუნებული ვარ, ხა გაინტერესებთ კი არა და აუცილებლად უნდა იყოთ კიდეც იმ შეხვედრაზე, რომელიც ახლა მიმდინარეობს. კონკრეტულად რა წყდება დღევანდელ საბჭოს ხდომაზე? დღევანდელ საბჭოს ხდომაზე ბორდი განიხილავს ერთ-ერთ საკითხად, სწორედ აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის სამსახურების მოადგილეების გაუქო შტატების გაუქმების საკითხს. თუ ეს საკითხი გავიდა დღეს და დაუჭირეს მხარი, მას სამი ხმა ჭირდება მრჩეველთა საბჭოსი, მაშინ აღმოჩნდებით უბრალოდ იმაზე, რასაც საუბრობდით, გაუქმდება საინფორმაციო სამსახურის უფროსის მოადგილის მაია მერკელაძის პოსტი და უბრალოდ საქმე იმაშია, რომ ჩვენ ისიც არ ვიცით ამ ადამიანებს თავაზობენ თუ არა რაიმე ტიპის ალტერნატივას, მათ უბრალოდ მიუვიდათ წერილი, რომ ისინი შტატის გაუქმების გამო უქმდებათ მათ ხელშეკრულება. ანუ მაია მერკოლაძე ჩვენ არ ვიცით გააგრძელებს თუ არა მუშაობას, ასევე არის გიორგი მურვანიძე, რომელიც ჰეშტეგი და სხვა საშემოქმედებით გადაცემებში ვთქვათ საკმაოდ საინტერესო გადაცემებს აკეთებდა და ამას უწევდა კოორდინაციას. ანუ ჩვენ არ ვიცით ეს ორი ადამიანი ვთქვათ გააგრძელებს თუ არა მუშაობას, ეს საფრთხეა და დღეს ალტერნატიული პროფკავშირები სწორედ ამას დაყენებას ვაპირებთ ამ საკითხის, რომ გადაიდოს ხდომა საკითხი მანამდე, ვიდრე არ დაზუსტდება, ანუ არგუმენტაცია არ იქნება, რატომ აღარ ჭირდება დირექციას, ანუ მოკვლევის შედეგები გვაჩვენოს, რა ნაწილში უშლის ხელს ან მაუწყებლის ფუნქციონირებას მოადგილეების არსებობა, ამაზე გითხრათ და ასევე ჩვენ ვითხოვთ, რომ დაგვისაბუთონ და წინასწარ გითხრათ, რა პოზიციები ექნებათ ამ ადამიანებს, ვისაც მოადგილეების პოზიციები ეჭირათ და შესაძლებელია დღეს უკვე აღარ იყვნენ მაუწყებლის თანამშრომლები. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო სოფო, ჩართვისთვის. სოფო ჟღენტი, დიდი მადლობა, წარმატებები. სოფო ჟღენტი, საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს ონლაინ სამსახურის ხელმძღვანელი იყო სატელეფონო ხაზზე. ლაპარაკობს რადიო თავისუფლება და ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ზვიად ქორიძესთან ერთად ამ ორგანიზაციაში და იმის გარშემო მიმდინარე პროცესებზე. ეს არ არის უნებრივია შიდა ორგანიზაციული ესეთი შემოსაზღვრული საკითხი და პლუს ლაპარაკია საზოგადოებრივი მაუწყებელზე, რომელზე მსჯელობის აბსოლუტური უფლება გვაქვს ჩვენ საზოგადოებას. 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. ბანო ზუიად, ვუსმენდით ახლა ქალბატონ სოფოს, რა პერსპექტივას დეტალურად და კარგად აღწერეს. ძალიან კაფეოთ სურათი, ხო? აღარ გავაგრძელე, იმიტომ რომ ხო, მნიშვნელოვანია რომ ის იყოს იმ შეხვედრაზე და ყველაფერი თვითონ მოისმინოს, ბუნებრივია. რა პერსპექტივას ხედავთ თქვენ დღეს და მე წავალ უკანასო თქვა ცოტა წარსულში, როგორც მოведით? ხო, ალბათ დღეს უფრო მეტად არის სასაუბრო იმაზე, რომ წავიდეთ მომავალში,
გადაწმინდა გხვდება. Მე არა მაქვს განცდა, რომ გიორგი კოხრეიძე არის ის მენეჯერი, რომელიც აი ამ რისკებს, რასაც სოფო ჟღენტი ახლა საუბრობდა ჩვენს ეთერში, იაზრებს და ხედავს, გნებავთ კონცეპტუალურად, რას უზამს ეს აჭარის ტელევიზიასა და რადიოს, როგორც საზოგადოებრივ მაუწყებელს, რა ორგანიზაციული თვალსაზრისით ეს რას იზამს შიგნით, ადამიანებს შორის ურთიერთობის, მენეჯმენტის გამართულობის თვალსაზრისით. მას აქვს ძალიან კაფიო დავალება და ეს დავალება მდგომარეობს იმაში, რომ მან უნდა მოანგრიოს, დალეწოს ეს საზოგადოებრივი მაუწყებლის ველი, რომელიც აქ ნელ-ნელა საკმაოდ რთულად, ეს არ არის ადვილი პროცესი საზოგადოებრივი მაუწყებლის შექმნა, განსაკუთრებით ჩვენი ტიპის პოსტტოტალიტარულ ქვეყნებში, ეს ძალიან რთული პრობლემაა, მაგრამ აი ასე ნელ-ნელა იქმნებოდა ძალიან მყარი ფუნდამენტი საზოგადოებრივი მაუწყებლის ფორმირებისთვის. ეს არ იყო ელვისებული პროცესი, რომ აი ახლა გამოვაცხადეთ საზოგადოებრივი მაუწყებლები და რა ბედნიერები ვართ. არა. და ის, რა შედეგებიც თანდათან დადო აჭარის ტელევიზიამ, იგივე საარჩევნო პროცესების გაშუქებისას, იგივე თემატური მრავალფეროვნების მონიტორინგისას, იყო კიდე ძალიან საინტერესო მონიტორინგი ბავშვთა საკითხების გაშუქებისა, არა მხოლოდ საინფორმაციო პროგრამებში, არამედ საერთო ტელევიზიასა და რადიოში. აი ყველა მონიტორინგი, რაც მე ბოლო 3 წლის განმავლობაში წამიკითხავს, აჭარის ტელევიზია ჩანს საკმაოდ პოზიტიურად. და ეს არის ზუსტად იმის მაჩვენებელი, რომ აჭარის ტელევიზია ვითარდება, ის იცავს კანონის ნორმებს, ის იცავს მაუწყებლის ქცევის კოდექს, ანუ მაღალ ეთიკურ ჟურნალისტიკას, რაც მთავარია, იქ უკვე ჟურნალისტებს ძალიან კარგად ესმით, ან ჟურნალისტებს ვამბობ და რა თქმა უნდა გულისხმობ პროდიუსერებსაც, ოპერატორებსაც, ანუ იმ ადამიანებს, ვინც ქმნის ამ პროდუქტს, ყველას ესმით კარგად რა არის საზოგადოებრივი მაუწყებლის არსი. და აი ამის დაנגრევა აქვს გადაწყვეტილი გიორგი კოხრეიძეს. ეს ამას არ მალავს. როდესაც მან პირველ ინტერვიუში თეოდა ბაკურიძეს მთავარის წამყვანს, ეს არის მთავარის 8 საათიანი საინფორმაციო გამოშვება, უთხრა პირდაპირ ეთერში, რომ რატო სვამ ასეთ კითხვებს. ყველაფერი დაუწუნა პრაქტიკულად. აღარ არის, რაც მას გამოარჩევს როგორც წამყვანს, სწორედ ასე. ჟურნალისტ წამყვანს და ერთ-ერთ გამორჩეულ წამყვანს საქართველოში, ამაზეც შეგვიძლია ვიდეო, შეგვიძლია არა, მაგრამ ეს ჩემი სუბიექტური აზრია და მე ვინც უყურებს აჭარის ტელევიზიას, ნამდვილად კი. ნამდვილად ასეთია თეონა ბაკურიძე. ეუბნება ტელევიზიის ახალი დირექტორი, რომ რატო სვამ კითხვებს. და როდესაც პასუხს იბრუნებს, რომ უბრუნებს ჟურნალისტი, რომ ის, რომ დეპუტატი, ის, რომ მინისტრი არ მოდის აჭარის ტელევიზიაში, რომ ეს კრიტიკული კითხვები მოისმინოს, ეს ვისი პრობლემაა? და კონკრეტის პასუხი, ეს თქვენი პრობლემაა. არა იმ ადამიანების პრობლემა, რომლებიც გაურბიან საზოგადოების კითხვებს, რომლებიც და რა კითხვებს ვამს ახლა თეონა ბაკურიძე, ან თქვენ რა კითხვებს ვამ, ნებისმიერი ჟურნალისტი, ვინც ეთერში დღეს მუშაობს, რა კითხვებს ვამს? იმ კითხვას, რომელიც გარეთ საზოგადოებაში ისმის, რომელიც აწუხებს ძალიან ბევრ ჯგუფს საზოგადოებაში, ხო? ამ კითხვებს ვამენ. და როდესაც მენეჯერი საზოგადოებრივი არხის ეუბნება ჟურნალისტს, რომ არ დასვა კითხვები, ეს უკვე თავისთავად ნიშნავს იმას, რომ საზოგადოებრივი არხი შენ არ გიდა, არ გჭირდება საზოგადოებრივი მედია და გინდა რომ ეს დაანგრიო. აი, როდესაც ყველაზე პრობლემური არის ის, რომ ეს კომპლექსური პროცესია, ხომ არ არის მარტო გიორგი კოხრეიძეს თავში ეს მოუვიდა აზრად, არა. არც მრჩეველთა საბჭოს ეს მარტო არ მოსულია თავში აზრად. მრჩეველთა საბჭომ რო აირჩია გიორგი კოხრეიძე, უკვე იცოდა, რომ აი ამ ლეწავს ირჩევდა. ჩეველთა საბჭო რომ ამ შემადგენლობით ცნობილი იყო და ჩეველთა საბჭო რომ ამ შემადგენლობით აირჩია უმაღლესმა საბჭომ, იმან იცოდა რომ სწორედ ასეთი მრჩეველთა საბჭო უნდა აირჩია, რომელიც აი ესეთ კაცს მოიყვანდა დირექტორად. წინა მრჩეველთა საბჭომ, რომელმაც მიიღო გადაწყვეტილება ნათია კაპანაძის იმპიჩმენტზე, ისი ზუსტად ასე ფიქრობდა. და ის ადამიანები, რომლებიც თბილისში, ბათუმში, სხვადასხვა ცენტრებში პოლიტიკურში ისხდნენ და ბჭობდნენ, როგორ დაენგრიათ აჭარა ეს ტელევიზია, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ისინი მივიდოდნენ ამ წერტილამდე. იმიტომ რომ აჭარის ტელევიზია არის მიუღებელი იმ ადამიანებისთვის, ვინც ებრძვის ქვეყანაში ნორმალურ დემოკრატიულ განვითარებას. სმენელი ყავს ხაზზე, დილამშვიდობის გისმენთ. გამარჯობა, გაბატონო ნინა. გამარჯობა, გისმენთ. ბატონო ზიათ. გისმენთ. ხო, არ ფიქრობთ რომ სადღაც ეს ხდება
დღეს საზოგადოებრივი ბაუჭებისი ატარაში ეს თქვენი ჟურნალისტების ბრალიც არის კომისიების რავი ეთიკის ჟურნალისტი და ასე შემდეგ იმიტომ რომ როდესაც თქვენ ბევრი მრავალი ეთერი გქონდათ საზოგადოებრივი მაუწყებლის რადიოში პირდაპირი ჩართვით ეხლა ჩვენი ხმად ეწოდინება კი ბატონო ყველა და ჩვენ მოყავდა იქ სტუმრები ვისაც ხელფასუხი ჩვენი ბიუჯეტიდან ვალდებულები იყვნენ კონკრეტულ დაკავშირებით კითხოზე პასუხი გაეცა ის გაბიაშვილის გადაცემა იყო პაიჭაძის თოკოშვილის და ასე შემდეგ სამართალ და კანონად ყველა გააკეთეს ისე როგორც ეს იყო საბჭოთა კავშირის დროს კრემლის ეპოქაში ამას მიყვათ სამხრივად ევროატლანტიკური ღირებულების მომხრეების გაქრობა რუსეთონი ობიექტივის ტელევიზიაში საერთოდ გოგავენ და თითქმის შენცი და მოქალაქეების ურთიერთობა და კავშირი გინდათ ოპოზიციურ პოლიტიკურ ლიდერებთან ჟურნალისტებს რა პასუხისგებლობას აკისრებთ ან ქარტიას უკაცრავად რომ დაასრულოს ჟურნალისტები გაჩუმდნენ იმასთან დაკავშირებით და ის პოლიტიკოსებიც რომ რაც გააკეთეს საზოგადოებრივი მაუწყებლების რადიოში პირველ რადიოში რაც ჩვენ ფულს ვიხდით აა გასაგებია გმადლობთ. თან იგი ანთადია თავისუფლების რადიო წარმომადგენელი. ეს როგორ დაუშვეს ეს ჩემი გამა უგმობდი. გმადლობთ. რადიო თავისუფლებაში ძალიან დიდი მადლობა. ხდება, ვერ გავიგე. აღაჩირდებით მოსახლეობა. ჩვენც გადმოგვაგვარდა პასუხისგებლობა. შეიძლება აქვს საფუძველი ამ წრომას ჩვენი ბატონის რომელიც ახალ დარეკა და ჟურნალისტების ბრალიც არისო. Ну, ალბათ შეიძლება არის ბრალი, თუმცა არა იმის გამო, რომ ის გამოც ახლა ვაკრიტიკებთ, რომ ჩვენ ხმას არ ვიღებდით, ან ხმას ხმა ჩავიგუბეთ, იმიტომ რომ რაღაც ასეთი პროცესები მიდიოდა, ვიღაცას აგდებდნენ ტელევიზიიდან. მე ბოლო არა მარტო ბოლო 7 წლის განმავლობაში, მანამდეც ეს ეტაპებად არის ხო დაყოფილი ჩვენი ისტორია 9 წლის განმავლობაშიც და მანამდეც არასოდეს არც მე პირადად და ძალიან ბევრი ადამიანი საქართველოსში არ გაუჩერებია ენა და ამას ამის თაობაზე საზოგადოებისთვის ინფორმაცია არ მიუწია, პროტესტი არ გამოუთქვამს, როდესაც კონკრეტულად ჟურნალის უშვებენ ტელევიზიიდან, კონკრეტულად ჟურნალის უშვებენ რადიოდან, რაღაც პოლიტიკური მოსაზრებით უხურავენ გადაცემას, ეს არის ყველაზე კარგი ინდიკატორი, კარგი ცუდი სიტყვა ამ შემთხვევაში, მაგრამ ყველაზე კაფიოდ გამოხატავს ინდიკატორი იმისა, რომ ქვეყანაში იწყება რეაქცია, ქვეყანაში დემოკრატიიდან გადახვევა ხდება. ჟურნალისტი შეიძლება არ მოგწონდეს ჟურნალისტის პროგრამა, შეიძლება მიგაჩნდეს, რომ იქ ხარისხი არის ცოტა გასაუმჯობესებელი, მაგრამ ის, რომ ადამიანს უთხრა, რომ შენ ახლა ეთერში არ გახვალ, იმიტომ რომ მე არ მინდა ასე, იმიტომ რომ მოведი ახალი მენეჯმენტი და კი ასე ხდებოდა ზუსტად არა მარტო რადიოში, არამედ ტელევიზიიდანაც, როდესაც მოხდა ცვლილება ხელისუფლების, ძალიან ბევრი გადაცემა სწორედ იმიტომ დაიხურა საზოგადოებრივ მაუწყებელზე, რომ ეს კონკრეტული პიროვნებები არ მოწონდა ხელისუფლებას. ახლა უკვე საქართველოს მაუწყებელზე. რა თქმა უნდა, საქართველოს მაუწყებელზე. და ეს არის საზომი ერთეული იმისა, რომ ქვეყანა იხევს უკან, ქვეყანა გადადის დემოკრატიის მაგისტრალიდან. აჭარის ტელევიზიის შემთხვევა იყო ის, რაც როგორ თქვა, აი ის პროგრესი რაც განიცადა და მე ვიცი რა თქმა უნდა ეს ერთი გადაწყვეტილებით ვერ ხერხდება და ძალიან დიდი შრომის შედეგი იყო და თქვენ ამ პროცესს გარკვეულ პერიოდზე ამ პროცესში იყავით მონაწილე უშუალოდ შრომ კონკრეტული ადამიანების შრომის შედეგი იყო და ეს არ იყო მხოლოდ თქვა დირექტორი თუმცა რა თქმა უნდა მისი ხედვა და პოზიციები ძალიან მნიშვნელოვანი იყო გულისხმობ ნათია კაპანაძეს ესე ვთქვა მნიშვნელოვანი იყო გაბედულებაც პრინციპულობაც და სწორი გაგება იმისა თუ რა უნდა ეკეთებინა საზოგადოებრივ მაუწყებელს და ჩვენ დავინახეთ პრეცედენტი კარგი რომ ეს შესაძლებელია ის რაც მანამდე ვერ მოხერხდა და ვერ ხერხდება ვთქვა სხვა შემთხვევაში ახლა ეს დღე ძალიან კონკრეტული საფრთხის წინაშე. ნიშანდობლივია, რომ ქალბატონმა სოფომ აღნიშნა, რომ საინფორმაციო სამსახურია უპირველესი ინტერესიო, როგორც ხედავთ ჩვენო მთელ სამ პროცესში, ახალი ხელმძღვანელობის, რომ აი რაღაცნაირად იქ მოხდეს ცვლილება და მათ შეეხოთ სწორედ ეს და რაღაცნაირად უფრო ესეთი კონტროლის ქვეშ ქონდეს, ყველაფერი აქეთკენ მიდის, როგორც ჩანს.
მე პერსპექტივაზე კითხეთ, აი ალტერნატიული პროფკავშირის შექმნეს, აი ხა ვთქვათ ამ სხდომაშიც მიიღებენ მონაწილეობას, გამოთქვამენ თავიანთ აზრს, თუმცა რას გააწყობენ ისინი, მხოლოდ თანამშრომლები და ვინ არიან თქვენი აზრით მათი პარტნიორები საზოგადოებაში? რა ვინ ვის პირისპირ დგას ახლა და როგორ არის განაწილებული ამ შემთხვევაში ძალები, ვიტყვი, რადგან ასე არის საქმე, არ გულისხმობ ბუნებრივი ფიზიკურ დაპირისპირების პერსპექტივას. ზარიც გვაქვს, მოუსმინოთ და ერთად გვიპასუხეთ. დილა, მშვიდობის გისმენთ. გამარჯობათ, მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით თქვენს თომას. მოგესალმებით. გისმენთ. შეკითხვა უკავშირდება გარკვეულ სამართლებს დაუკეთებ ამ შეკითხვას. მუდმივად როგორც კი ხელისუფლება იცვლება, პირველი დარტყმა აუცილებლად ხდება ასე ვთქვათ დამარცხებული პოლიტიკური ძალის ასე ვთქვათ იმ ჟურნალისტების მისამართით, ვინც აღხერებდა ამ ხელისუფლების ასე ვთქვათ პოზიციას, აშუქებდა, დადებითად აშუქებდა თუ გარკვეულ კრიტიკულად აშუქებდა, ალბათ კრიტიკულს არ შეეხებოდნენ, მაგრამ აი როდესაც ეკაკვესიტაძეს დაუხურეს გადაცემას, თუ არა ვარ არც ნაციონალი ვარ და არც რომელიმე პარტიას არ ვეკუთვნი, როდესაც ეკამიშველაძე დაითხოვეს საზოგადოებრივი არხიდან, მაშინ რატომ არ ჩამოკრეს, რატომ არ ჩამოკარეს განგაში ზარები? მე მახსოვს, როდესაც ოთარ კვანტალიანი მივიდა, მე მგონი საზოგადოებრივ არხზე. თემურ კვანტალიანი საზოგადოებრივი არ იყო, მაშინ სახელმწიფო ტელევიზია იყო. კი ბატონო, პირველ არხზე. Ну, ერთი არხი იყო მაშინ. მაშინ ტელეჟურნალისტები გამოვიდნენ და ერთად დადგნენ, რომ დაეცვათ, ასე ვთქვათ, მაშინ საქართველოს დამოუკიდებლობისკენ მიდიოდა, დემოკრატიზაციისკენ მიდიოდა, პლურალიზმისკენ მიდიოდა და როგორც კი ხელისუფლებაში მოვიდნენ, მაშინვე დაიწყეს თავიანთი დიქტატურა. ასე მოდის ნებისმიერი ხელისუფლება, რომელიც მოდის ხელისუფლებაში, იწყებს პირველ რიგში შეტევას ჟურნალისტებზე და ამას ვატარებს საზოგადოება. ამას ატარებენ ჟურნალისტები. არანაირად არ პასუხობენ. თითქოს ეს ასეც უნდა იყოს, რომ ახალმა ხელისუფლებამ პირველ რიგში უნდა მოიწეს რიგოს თავისი ასე ვთქვათ იდეოლოგიური თქვენ ხართ ხო ხართ მონაწილე, ბოდიზ გიხდით, მე არ ვიცი რა თქვენ ვინაობა ბუნებრივია, ხართ მონაწილე ვთქვათ, აი განგაშის ზარს რატომ არ ჩამოყალიბდით, ჩვენ სტუმარს ეკითხებით, თქვენ როგორ მონაწილეობთ, ან თუ გამოხატავთ რაიმე სახით პროტესტს, არ ვიცი, მე ჩემი Facebook-ის მეშვეობით ყოველთვის ვაპროტესტებდი მსგავს რაღაცას. ეხლა როდესაც ისინა ივანიშვილი აირჩიეს ხელისუფლებაში, მე მქონდა ამ ადამიანთან სანამ ის ხელისუფლებაში მოვიდოდა, მქონდა შეხება და ვიცოდი რომ ეს არ არის დემოკრატი ადამიანი, ეს არ არის სამართლიანი ადამიანი. აი კალოტენინო ხო გესმით, არა, ის სამართლიანი ადამიანი შინაგანად უნდა იყოს სამართლიანი, მოწესრიგებული ადამიანი უნდა იყოს. არ არის ეს ტიპი ესეთი ადამიანი რა, და აი როგორც კი მოვიდა ხელისუფლებაში, ხო, მაშინვე მან პრაქტიკულად განაცხადა, გაცხადებულად განახორციელა თავისი ასე ვთქვათ პოზიცია და მთელ საზოგადოებას გააცნო, როდესაც კვესიტაძე და მიშულაძე დაითხოვეს სამსახურიდან, კიდე ბევრი დაითხოვეს სამსახურიდან, უბრალოდ ეს ორი ამბავი ძალიან თვალსაჩინო იყო და გამოხდა. სულ არ მომწონდა მათი გადაცემები, მაგრამ მე ვიცი რომ მათ საზოგადოება უსმენს და მე რომ არ მომწონს ეს იმას ვარნიშნავს რომ უნდა დახუროს. დიდი მადლობა. როგორ შეიძლება რომ აღიკვეთოს ერთხელ და სამუდამოდ რომ ხელისუფლებამ ხელები დაიმოკლოს თავისუფალი პრესის მიმართ? ჟურნალისტებთან საერთოდ არ უნდა ერეოდეს. ჟურნალისტებს რომ ეძახიან გარკვეულ არხს, ეძახდნენ სპეცსამსახურები არიანო. კი ბატონო, საზოგადოების და ხალხის სპეცსამსახურია ის და სპეცსამსახურები ხანდახან იმ ჟურნალისტებისგან იგებენ და ნორმალური ხელისუფლება, წესიერი ხელისუფლება, რომელიც მოტივირებული არის რომ დადებითი პროცესები განავითაროს ქვეყანაში, ყოველთვის უსმენს ოპოზიციურ ჟურნალისტებს, იმიტომ რომ ყველაზე ცუდ ამბებს, რომლებსაც გებულობენ ჟურნალისტებისგან, მათ შესაძლებლობა ეძლევათ რომ ეს პროცესები დადებითად შემოატრიალონ. ის კი არა რომ
რა ქვია, ბურთი ჩაჩარონ პირში. გმადლობთ, დიდი მადლობა. მე ბისმიერი ხელისუფლება ბურთი ჩაჩაროს პირში და აი შეკითხვა მდგომარეობს შეფილში, როგორ შეიძლება? კი, გავიგე, ჩა. დაუმოკლოთ ხელებს. გავიგე, დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენს არისთვის 2988327-ია ჩვენ ტელეფონის ნომერი, ესეთი ვრცელი შემოსვლა იყო. ძალიან მნიშვნელოვანი შემოსვლა იყო, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მე არ ჩავთვალოთო სამართლიანი იყო ჩემ მისამართი ჩენიშნა რომ მე გავჩუმდი და ეს ყველა პასუხს ხოთ. კი, გავცემ პასუხს, გავცემ აუცილებლად. ვის მაგივრად, მაგრამ ხო რატომ არ ჩამოყალიბდა გაშიზარზე, მაშინ იმ დროს და მე გამიჭირდება გავიხსენო, რომელიმე ერთი შემთხვევა ქართული მედიის ისტორიაში, როდესაც იყო ჟურნალისტების, ოპერატორების ან მთლიანად მედია ორგანიზაციების წინააღმდეგ რაიმე ქმედება და მე არ გამომეთქვას ამაზე ჩემი მოსაზრება და პროტესტი. მაგრამ ეხა აქ საკუთარ თავზე ხარ ვსაუბრობ, აქ ვსაუბრობ იმაზე, რომ კი მართალია ეს ბატონი, რომელმაც ახლა დარეკა, რომ ის პროტესტი ან არ იყო მასობრივად დიდი, ან არ იყო მასობრივად ძლიერი, ან არ იყო ისეთი, რომელიც ამ გადაწყვეტილებას შეაცვლევინებდა ხელისუფლებას. რა თქმა უნდა, ეს არის გამეორება მიწევს ის წეღარავს ქვიმისა, რომ ეს არის თავარი ინდიკატორი, ხელისუფლება მიდის დემოკრატიისკენ, ხელისუფლება ეგუება იმას, რომ კრიტიკული მედია რჩება, ხელისუფლება ეგუება იმას, რომ მედიაში იქნება ისევ მწვავე კითხვები, ხელისუფლება ეგუება იმას, რომ ადამიანები, რომლებიც თუნდაც წინა ხელისუფლების დროს იყვნენ მედიაში, არ უნდა წაყვნენ ხელისუფლებას, იმიტომ რომ არ უნდა შეიქმნას განცდა იმისა, რომ მედია ეს არის ხელისუფლების დანამატი და როდესაც იცვლება ხელისუფლება, ამიტომ შევცვალოთ მედია. და მე დარწმუნებული ვარ, რომ გაცილებით უფრო უკეთესი იქნება საზოგადოებრივი მაუწყებელი, თუ დღეს ის გადაცემები, რომელიც უწინ გადიოდა ამარხსა და დღეს ეს ჟურნალისტები სხვადასხვა არხებზე არიან გადანაწილებული, ისევ საზოგადოებრივი მაუწყებელზე იქნებოდნენ. რა თქმა უნდა, აჭარის ტელევიზია იქნება ბევრად სუსტი, თუ ეს ადამიანები მოშორდებიან აჭარის ტელევიზიას, ან მათ მოაშორებენ, და ძალიან სუსტი იქნება აჭარის ტელევიზიის საინფორმაციო პროგრამა, რომელსაც თეონა ბაკურიძე არ წაიყვანს და ზუსტად აი იმ აქცენტებს არ დასვამს და იმ კითხვებს არ დაუსვამს თავის რესპონდენტებს, რომელიც მოყავს. და ეს არის უფრო ვრცელი პროცესი, ვიდრე მხოლოდ ის, რომ ჟურნალისტებმა გამოვხატოთ სოლიდარობა, ან არ გამოვხატოთ სოლიდარობა რომელიმე ჟურნალისტის მიმართ. გაქვს პასუხი კითხვაზე, როგორ შეიძლება აღიკვეთოსო ეს პრაქტიკა, რომელსაც ციკლურად სულ ხედავთ და ვართ ამის მოწმე ყოველ ჯერზე, მართლაც როგორც აღნიშნა ხელისუფლების შეცვლის. ხდება შემდეგ ყოველ ჯერზე, შემდეგ იწყება გადალაგება, მათ შორის საზოგადოებრივ მაუწყებელში, წამყვანების, ხელმძღვანელობის პირველ რიგში, შემდეგ წამყვანების, გადაცემების და ასე შემდეგ. სამწუხარო ჯერ ჩვენი პოლიტიკური პროცესი ისევ იმ სტადიაშია, აქ გულისხმობ როგორც წინა საარჩევნო, ასევე არჩევნების შემდგომ ეტაპებს ხელისუფლების ცვლილებისა, როდესაც ხელისუფალს უნდა ყველაფერი გაასუფთავოს და ძალიან ხშირად გვსმენია, რომ მოდი დავიწყოთ სუფთაფურცლიდან, ხო? ისტორია არ გაძლევს სუფთაფურცლის საშუალებას, რაღაცა ხდებოდა ამ ქვეყანაში, რაღაცა ახლაც ხდება, ხვალაც მოხდება. ამიტომ ეს არის დინამიური პროცესი, სუფთაფურცლიდან დაწყება იმას ნიშნავს, რომ მე ყველა ვალი ჩამოვწერო და მოდი დავიწყოთ თავიდან და დავიწყებ ნულიდან, მოდი და მომეცი მე შანსი, მომეცი მე ინდულგენცია იმისა, რომ უსასრულოდ ვიყო. ყველა ხელისუფალის განცდა არის, მოვიდეს არა 4 წლით, არამედ მოვიდეს უსასრულოდ. იმიტომ რომ ასე გიხსნის, რომ მე ბევრი რამე მაგასაკეთებელი, ხო? ასე უნდა და ასეთი სურვილი ქონდა წინა ხელისუფლებას, ესეთი 30 წლით მოსულიყო, იმიტომ რომ ბევრი რეფორმა იყო ჩასატარებელი. ბიზნე ივანიშვილმა თავიდანვე დაანონსა, რომ 2030 წლამდე უნდა მოსვლა. ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ადამიანებს არ აქვთ განცდა ანგარიშვალდებულების და ანგარიშვალდებულების განცდა, როდესაც არის დეფიციტური, ყველაზე მნიშვნელოვანი რგოლი, ვინც შეახსენებს ხელისუფლებას, რომ ეს ანგარიშვალდებულება არსებობს, არის მედია. თუ მედიას ამ დროს გვერდით არ დაუდგა მოქალაქე, ანუ ის ადამიანები, რომლებიც არიან ერთი მხრივ ამომრჩევლები, რომლებიც ეს ხელისუფლება მოიყვანეს, მაგრამ მეორე მხრივ ამ მედიის მომხმარებლები და უკვე მოქალაქეს უჩდება რაღაც გაურებული დამოკიდებულება, ვის მხარეს დადგეს, ამ მედიას მოусმინო კიდე, რამდენჯერ მოგისმენიათ ესეთი რეპლიკა? კიდევ ამათ მოусმინოთ? კონკრეტულად, ხო. ამ დროს იღებენ ძალიან მოკლე
დისტანციაზე გათვლილ გადაწყვეტილებას, რომ მოდი ახლა ხელისუფლება სჭირდება ჩვენი მხარდაჭერა. Და ხელისუფლების მხარდაჭერით ძალიან ადვილად ეგუებიან იმას, რომ იქ რომელიღაცა არხი დაიხურება, რომელიღაც არხზე გადაცემა დაიხურება, სადღაც ჟურნალისტები ავიწროვებენ. და აი ეს იმიტომაც არის ესეთი პერმანენტული. ერთადერთი მნიშვნელოვანი რაკნას ამ მომხმარებელმა ვერ ხვდები, გამოვიდეს თქვათ. აი ხა ამ შემთხვევაში რაც დღეს გაცილებით უფრო მაღალი რეგისტრის იქნებოდა. ხო, ვერავის მოუწოდებთ, როდესაც არა წარმომიდგენია. აქ არ არის გამოსვლა და რევოლუცია. აქ არის საუბარი იმაზე, რომ ეს ხმა რამდენად ძლიერდება, როდესაც ხოლო ჟურნალისტები უცხადებენ სოლიდარობა ჟურნალისტ, რომელსაც სამსახურიდან უშვებენ და პროგრამას უხურავენ, ეს რჩება შიდა კორპორატიულ გარჩევად. და სამწუხაროდ, ეკა კოსიტაძის და თუბაიჭაძის, ეკა მეშულაძის ნებისმიერი სხვა გადაცემა, რომელიც იხურებოდა, რჩებოდა აი ასეთ ვიწრო კორპორატიული გარჩევის თემად. აი ეს ბატონი ან სხვა ბატონები, ვინც რეკავს თქვენს გადაცემაში, ან არეკავენ და ახლა გვისმენენ, ყველა ერთად იქნება ამ პოზიციაში შეთანხმებული, რომ არასოდეს არ უნდა მოხდეს ჟურნალისტის დევნა. მერე რა რომ ეს ჟურნალისტი შენ არ მოგწონს, მერე რა რომ მისი გადაცემა ან ხარისხთ არ გაკმაყოფილებს, ან შინაარსით არ გაკმაყოფილებს, ეს უნდა იყოს. ეს გადაცემა დაიხურება მაშინ, როდესაც მას აღარ ეყოლება მაყურებელი. და არა იმის გამო, რომ მაყურებელი კი არ იყოს ინდიკატორი, ხელისუფლების განწყობა იყოს, რომ მოდი ახლა მე ამას დავხურავ და ახალმოსული ხელისუფლება ყოველთვის მოდის რაღაცა ნდობის ვოტუმით. რაღაცა საზოგადოების უმრავლესობა მას მხარს უჭერს და ამიტომ ის მოდის იმ განწყობით, რომ მოდი ახლა მოვასუფთავებ ყველაფერს სანამ დრო მაქვს. დღეს რაც ხდება აჭარის ტელევიზიაში, ეს არის აი როგორი სახიფათო მომენტი. დღეს ხელისუფლებას ის ნდობის ვოტუმიც არ აქვს, უმრავლესობის რაღაცა განსაკუთრებული ვოტუმი, რომ თქვა, რომ ეხლა მე ისე მივლეწმოვლეწავ იქაურობას, რომ ვერავინ ვერაფერს ვერც გაიგებს და თუ გაიგებს კიდე დიდი წინააღმდეგი არ იქნება. ვიდეო ჩემ კითხვას დავსვამ კიდე, მედი მაქვს არ წავიდა ჩვენი მსმენელი ზარია და შემოუშვა. დილამშვიდობის გისმენთ. დილამშვიდობისა გისმენთ. თუ შეიძლება. გამარჯობა. მოგესალმებით, შეკითხვა მინდა დავსვათ. აი ჩვენ რასაც ვსჯელობთ, ახლა ამ პრობლემასთან დაკავშირებით, მესმის რომ ყველა ხელისუფლება იყენებდა ტელევიზიებს თავის სასარგებლო და მომავალშიც შეეცდებიან და მე ვფიქრობ ამას რომ წინ აღუდგეთ, ალბათ უფრო მეტი მოსახლეობის აი გამოკითხვა ჩავატაროთ ნებისმიერი ტელევიზიების საშუალები და ხალხის აზრი დავაფიქსიროთ. მაგალითად მე ვფიქრობ კარგი იქნებოდა რომ ერთი კანონი მივიღოთ, ელემენტარულად კანონი მივიღოთ, რომ აიკრძალოს ანტისახელმწიფოებრივი აგიტაცია, პროპაგანდა, საზოგადოებრივი არხი, ასე როგორც ასეთი საზოგადოებრივი საერთოდ არ უნდა იყოს ჩემი აზრით ბიუჯეტიდან არ ფინანსდებოდეს და ნებისმიერმა ტელევიზიამ თანაბარ პირობებში იქნება ყველა უფრო ხშირად ჩავატარო და აი კონკრეტულად რატო არ ვაკეთებთ ამას, მაინტერესებს ხალხის აზრი. გამოკითხვა ნებისმიერმა ტელევიზიამ ჩაატაროს და ხელისუფლება დავაყენოთ ფაქტის წინაშე, რომ მაგალითად თუ გინდა ამ კონკრეტულ საკითხთან უნდა ფინანსდებოდეს თუ არა საზოგადოებრივი არხი ბიუჯეტიდან. სხვაგან წავედით ახლა, მაგრამ კი ბატონო. დიდი მადლობა. ანტისახელმწიფოებრივი ვინ უნდა განსაზღვროს და რა იქნება? განსაზღვროს სახელმწიფომ, სამსახურებმა, ანტისახელმწიფოებრივია მაგალითად აშკარად რო უჭერენ ხარ ან აი პირდაპირ რუსულ პროპაგანდას, პირდაპირ რუსულ, თუ რუსეთი დღეს არის თქო ოკუპანტი ქვეყანა და ტერიტორიები, მაგალითად რუსეთის ასე თუ გინდა თუნდაც იმ ანაკლიის სპორტთან და ნებისმიერ პრობლემასთან დაკავშირებით ჩამოვაყალიბოთ მექანიზმი და თავი ხალხის გამოკითხვა მოხდეს ყველა საკითხთან დაკავშირებით, ჩემი აზრით იქნება ყველაზე კარგი გამოსავალი. დიდი მადლობა. მე დიდ ჩატარებულ გამოკითხვებს თავის სპეციფიკა აქვს და ვერ ჩაითვლება იმ ტიპის ვალიდურ გამოკითხვად, რასაც ითვალისწინებს ზოგადად სოციოლოგიური გამოკითხვა, რადგან ყველა მედიას თავისი აუდიტორია ხავს. გისმენთ ბატონო ზუიათ. ერთი მნიშვნელოვანი საკითხი დასვა ბატონმა და ეს არის ამაზე მინდოდა ალბათ მაქვს ერთი რამდენიმე წუთი. სულ 7 დაგვრჩა. კი ბატონო. კი ბატონო. რა თქმა უნდა 7 წუთი არ ეყოფა იმაზე სასაუბრო და არც 7 საათი თუ რატომ არის მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი მაუწყებელი და რატომ უნდა გქონდეს საზოგადოებრივი მაუწყებელი ქვეყანას. საზოგადოებრივი მაუწყებელი ეს არ არის მხოლოდ ტელევიზია და რადიო.
ანგრევავთ ვებ პლატფორმა. მიუხედავად იმისა, რომ ის ამ ტექნიკურ თუ ამ ფორმალურ საშუალებებს იყენებს, საზოგადოებრივი მაუწყებელი არის უფრო მნიშვნელოვანი რამ საზოგადოებისთვის, ვიდრე მხოლოდ მედია. საზოგადოებრივი მაუწყებელი იქ, სადაც არსებობს, იქ საზოგადოებრივი მაუწყებელი უწყობს ხელს ქვეყნის დემოკრატიულ პროცესებს. საზოგადოებრივი მაუწყებელი ქმნის სადებატო სივრცეს, საზოგადოებრივი მაუწყებელი ქმნის თემატურ მრავალფეროვნებას, საზოგადოებრივი მაუწყებელი იწვევს დისკუსიებს საზოგადოებაში ყველა მნიშვნელოვან თემაზე და საზოგადოებრივი მაუწყებელი სწორედ იმის გამო, რომ მას აქვს არა მხოლოდ ფინანსური, არამედ ყოველგვარი, მათ შორის მორალური მხარდაჭერა საზოგადოებიდან, ამიტომ საზოგადოებრივი მაუწყებელს ვერ გაურბიან გადაწყვეტილების მიმღები პირები და მიდიან საზოგადოებრივ მაუწყებელში და ამ ყველა მწვავე კითხვას პასუხობენ. ძნელია, ნებისმიერი ხელისუფალისთვის არის ძნელი საზოგადოების კითხვებზე პასუხის გაცემა. და მნიშვნელოვანია კიდევ ერთი საკითხი, რომ საზოგადოებრივ მაუწყებლის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მისია ის, რომ იმათი ხმა გაისმას ამ, ასე ვთქვათ, პლატფორმაზე, ვისი ხმაც ნაკლებად შეიძლება აინტერესებდეს პოლიტიკურ ძალებს, ყველას თუ გნებათ. რა თქმა უნდა, და ზუსტადაც ეს, როცა ვსაუბრობ თემატურ მრავალფეროვნებას, თემატურ მრავალფეროვნებას არასოდეს არ გიქმნის შენ ხელისუფლება. ხელისუფლება ცდილობს, რომ მოახდინოს ფოკუსირება ერთ თემაზე, თემაზე, რომელიც მას მიაჩნია, კი ბატონო, ნებისმიერი პოლიტიკური ძალა ოპოზიციას, რომელშიც მას მიაჩნია, რომ არის უფრო თავისუფლად, უფრო ლაღად, როგორც თევზი წყალში ისე მოქმედებს, იმ თემაზე არის ფოკუსირებული. ამიტომ საზოგადოებას იმწუთა შეიძლება სხვა თემები აწუხებს, რაც უფრო ამაში რომ არ დაეთანხმებოდეს ვიცი. არა, ეს არ არის საზოგადოებრივი მაუწყებელი, ზოგადად არ არის ადვილი გასაკეთებელი, მაგრამ საზოგადოებრივი მაუწყებელი თუ არა გაქვს, დემოკრატიული პროცესი არ არის კომფორტის ზონაში. და სწორედაც ვინც ებრძვის საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეას, როგორც იდეას, ის თავისთავად ცდილობს, რომ დემოკრატია ამყოფოს დისკომფორტის პირობებში. და ეს საქართველოში მე პირველად არ მომისმენია ეს რეპლიკა, ძალიან ბევრ ადამიანთან ამ თემაზე დისკუსია, იმიტომ რომ ზოგი ამას ასაბუთებს, რა თქმა უნდა, უფრო მკვახეთ, რომ რა საჭიროა ეს საზოგადოებრივი მაუწყებლის დაფინანსება. აი, რაში ხარჯავთ ხო ამ ხელაფუს? ამ ხელაფუს ან მეორე ნაწილი გეუბნება, რომ მოდი პირდაპირ ბიუჯეტიდან დავაფინანსო და მთავრობის იყოს ეს არხი და სხვათა შორის ეს ტენდენცია ძალიან კარგად ჩანს. აჭარაში ნათია კაპანაძის დირექტორობის დროს იყო სხვათა შორის ერთი პროცესი, რომელიც დაიწყო აჭარის მაგალესმა საბჭომ, რომ ფინანსური დამოუკიდებლობის ის სტანდარტი, რომელიც აქვს დღეს საზოგადოებრივ მაუწყებელს და მათ შორის აჭარის ტელევიზიას, რომელიც არანაკლებ 15%-ისა მოიხმარს საზოგადოებრივ მაუწყებლის ერთიანი ბიუჯეტიდან, აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატები უცბად ალაპარაკდნენ, რომ აი ეგრე საჭიროა, რატომ უნდა იყოს, ანუ ისინი ხომ ამ ბიუჯეტს ვერ აკონტროლებენ, ვერც ჩამოყალიბებას და ვერც მართვას ამ ბიუჯეტისა. და ჩვენ თუ იქნება ჩვენგან დაფინანსებული აჭარის ტელევიზია, პირდაპირ ეუბნებიან ჟურნალისტებს ბრიფინგზე, ჩვენ უფრო მაღალ ხელფასებს დაგინიშნავთ. და ზუსტად ეს არის მიდგომა ყველა ხელისუფალის და იმ ადამიანებისა, რომლებიც ხვალაც ალბათ მოვლენ ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ხელისუფლება არ იქნება მუდმივად ესეთ სტაციონარული, ერთი ხელისუფლება გვყავს და მეტი არა, და აუცილებლად ეს ხელისუფლება შეიცვლება, მოვა სხვა ხელისუფლება, მაგრამ თუ არ დახვდა მას სერიოზული საზოგადოებრივი პრესინგი და არ უთხრეს უარი აი ასეთ მედია პოლიტიკაზე, მათაც აუცილებლად ექნებათ მიდგომა, რომ იცი რა, საზოგადოებრივი მაუწყებელი მათი ჯიბის ტელევიზია უნდა იყოს, ფული მათ უნდა დაარიგონ და ხელფასებიც მეტი მისცენ, იმიტომ რომ თუ ხელფას მოგცემ მეც, მე ჩემს ხასიათზე მოაწყობ შენს ინფორმაციო პროგრამას. მსმენელია, კიდევ დილამშვიდობის გისმენ, ძალიან ცოტა დრო დაგვჭირდა. გამარჯობა, ბატონო ზვიად. მოკლედ რომ ბატონო ზვიად, მე გეთ აი თქვენ მაგალითად თუ მიგეცხება, თუ უსმენთ თქვენ მაგალითად საზოგადოებრივ რადიოს, რადიოს მაგალითად ძალზე კარგი ხო რამოდენიმე წლის წინათ, როდესაც ჩემთვის როგორც მსმენელისათვის გასაგები იყო იქ რაღაც უფრო მეტი იყო შემეცნებითი და გასაგანმანათლებლო საკითხები, აგრეთვე და ამიტომ და აი როგორ მოგწონთ დევანდელი პოლიტიკა, თქვა პირველი რადიოსი. მადლობთ. საფრთხე გახდა და ხო.
გმადლობთ დიდი მადლობა 2 წუთი დაგვრჩა და მინდა რომ აჭარაზე დავასრულოთ საზოგადოებრივ რადიოს და ეს ეხება საზოგადოებრივ ტელევიზიისაც იმიტომ რომ გახსოვთ თქვენ როდესაც მოვიდა ვასილ მაღლაფერიძე დირექტორა და აირჩია აიმ საბჭომ ნაკლები საზოგადოებრივი კონტროლი სამწუხაროდ ვასილ მაღლაფერიძე აირჩია დირექტორად მაშინ მან თქვა ძალიან მარტივად რომ მე გავზრდი რეიტინგს აცხადებდა 15-18% და აუცილებლად მე ამას კითხეს როგორ მიაღწევ მივაღწევ მეგა შოუებით საზოგადოებრივი მაუწყებელი არსად მეგა შოუებით არ იძლევა რეიტინგს საზოგადოებრივი მაუწყებლის რეიტინგი ყველგან არის საინფორმაციო პროგრამების მიუკერძობლობის ხარისხი არის კარგი ток შოუები პოლიტიკურ თემებზე საზოგადოებრივ თემებზე შემეცნებითი გადაცემები და გართობა ყველაზე პატარა კომპონენტია საზოგადოებრივ მაუწყებელზე დღეს კი ბატონო საზოგადოებრივი მაუწყებლის რეიტინგს შეუწყო ხელი Masterchef-მა კარგი გადაცემა, ამაზე არავინ არ დაობს ჩვენ საზოგადოებაში, შეიძლება მისი უკეთესად გაკეთებაც, მაგრამ კარგი გადაცემა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის რეიტინგი უნდა მოგვცეს ჩვენ Masterchef-მა და არ მოგვცეს მოამბემ. ისევე როგორც საზოგადოებრივი მაუწყებლის, დიახ, ამას ვამბობ, რომ როდესაც ანგრევს საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის საინფორმაციო პროგრამას გიორგი კოხრეიძე და მე სხვა სიტყვას ვერ ვარქვი. ანგრევს, ის ამით ამბობს, რომ მე აქ სხვა ტიპის პროგრამებს გავაკეთებ, ისეთ პროგრამებს, რომლითაც მე მოვიდა რეიტინგს, ეს იქნება გართობები, ეს იქნება იაფასიანი სერიალები, ეს იქნება ხო, რეიტინგი თვითმიზანი არ არის, ბუნებრივია, თუ მაგრამ მეტიც მისი მიზანი უთი დაგვრჩა და მომეცით საშუალება ერთი კითხვა დავსვა. დღეს როგორც აჩვენებს ძალთა განაწილება თუ რაც არის სიტუაცია, არ ვიცი, კარგი პერსპექტივის წარმოდგენა ძნელია, მაგრამ უშვებთ თუ არა იმას, რომ შეიძლება პირადად თქვენს სხვა ჯგუფს კლავაც დაბრუნდეს ის ტენდენცია და ის პროცესი აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელში, რაც აქამდე ვითარდებოდა. და ახლა მისი, თქვა, დაპრესვის ცდელობა. ანუ გაგრძელდეს, პრეცედენტის ზალის იმედი თუ გაქვთ? მე მაქვს იმედი იმის, რომ მეტი მოქალაქე დაუდგება გვერდით აჭარის ტელევიზიის აი ჯგუფს, ჟურნალისტების, ოპერატორების, პროდიუსერების, საკმაოდ დიდ ჯგუფს, ტექნიკური პერსონალის საკმაოდ დიდ ჯგუფს და იმ სარედაქციო პოლიტიკას არ გაატანენ წყალს, რასაც დღეს ასახმალა მოგებული ებრძვის გიორგი კოხრეიძე. გიორგი კოხრეიძე დღეს სამწუხაროდ არის ერთი კონკრეტული პერსონაჟი, განსხეულებული ხელისუფლების ნება, რომ მათ არ უნდა საზოგადოებრივი მაუწყებელი ქვეყანაში. ძალიან დიდი მადლობა ზვიად ქორიძე იყო ჩვენი სტუმარი, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რეგიონული ოფისების ხელმძღვანელი. ლაპარაკობდით საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს გარშემო მიმდინარე პროცესებზე. ახლა მიმდინარეობს მრჩეველთა საბჭოს ხდომა, რომელიც შედეგებსაც ასევე ჩვენი პლატფორმებიდან შეიტყობთ. დიდი მადლობა თქვენ ყურადღებისთვის, მონაწილეობისთვის. ლაპარაკობს რადიო თავისუფლება. გემშვიდობებით ხვალამდე. დღეს კი ამავე სიხშირეებზე 19 საათზე მოისმენთ საღამოს თავისუფლებას, 23 საათზე კი რადიო თავისუფლების რუსულენოვან პროგრამას ეხო კავკაზა. დიდი მადლობა დროებით.